მტკაველზე მარხავდნენ ბავშვები მერცხალს. ფოთლის სუდარა ტანზე ესვენ. ეზოში ქალი თეთრეულს რეცხავს, თვალები მასაც სევდით ევსება. საფლავზე ეწყოთ ფერადი ქვები და ჩამომჭკნარი ორი გვირილა. ბავშვები, ნერცხლის ჭირისუფლები, თამაში იქცნენ ტირილად. პატარა გოგომ გაბერა ტუჩი, მისი ფანჯრის ქვეშ ჰქონია ბუდე. იწვა ხალისი ფეხსაცმლის ყუთში, როგორც კუბოში. ყველანი დუმდნენ. უმღერეს ერთად ჟუჟუნა წვიმა. მეტი გალობა ჯერ არ იციან. კაცთან მივიდნენ და უთხრეს ცივად. ჩიტი მოგეკუდა ლადობიძია. ეგ არის. თავში არ მოდიხარ არა და უშინოდ ლექსი ვერ სუნთქავს. დღეს ჩემი სახლის კარა და 80 წლისა შესრულდა. მასში ინახავ სინორჩეს, შენ სურნელოვან კაბას და ამ დილით ზეცის სილურჯე ღრუბლებში გაგვიკაპასდა. ამ მაგიდაზე ქათქათა შენი ხელები მიწყვია. უცებ ერთ-ერთი ადგა და საკოცნად წამოიწია. ლოგინმა ფორმა იცვალა, რაც შენი ტანით გაჯერდა. იწრიალა და იწვალა, მერე ჩატყდა და გაჩერდა. ოთახში შენი ფეხის ხმა მუსიკასავით მოისმის. გულს გამალებულ ფეთქვისგან შუაგულ მზეში მოვისრი. ეს სიახლოვე შენ გსურდა, მეც მოვინდომე, არადა 80 წლისა შესრულდა კაბები ცავსე კარად. მაგარი. რაღაც ნისლის მაგვარი შემოიჭრა ფანჯრიდან, რომ არ გამომეღწია შენი სიყვარული და ნექთვალები დამჭრიდა, ეგ ღინილი დამჭრიდა. უთქმელი განშორება ჩემთვის არაფერია, შენ ხომ ზღვაში დააკარგულ მარგალიტის ფასი ხარ. მიწას ორსულობისგან მთები გამობერვია. იცი რა ლამაზი ხარ, იცი რა ლამაზი ხარ, ლამპიონი. ჩემსავით მასაც მოუწყენია, თავდახრილი გაყურებს ქუჩას მთვრალი ლოთივით. ჩამქრალია იმედი, მისი ნატურა ნათურა შენი ცა მოლოდინით, შენი ზღვა მოლოდინით. თორე თითქოს ჯალათის ალესილი ცულია, თავი მოჭრის ქალაქს და მზე გაგორდა აისის. კარგო ისე მიყვარხარ, კოცნა ისე მწყურია, მაგ თუჩებმა რა იცის, მაგ თვალებმა რა იცის. უძრაობა ქალაქში, უძრაობა სრულიად, ირგვლივ ყველას თვალები გახდომია, უაზრო. იქნებ მე ამ წვიმაში გზა რომ დანისლულია, შენი ნახვა მოვასწრო, შენი ნახვა მოვასწრო, შენი ნახვა მოვასწრო, შენი ნახვა მოვასწრო. დუდუმ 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 დუდუნით შენს ფიქრებში გავაბოლე თუთუნი. ნუგეშ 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 კვამლი იდგა მატარებლის კუპეში. რადგანაც შორს წახვედი ჩემგანაც და მათგანაც, ჩქარი ჩქარი ჩქარია ამ სულ სწრაფი ვაგონების არია.